ადგილების შეზღუდვაც ჯერ ისევ ძალაში რჩება. ამასობაში კომპანიებისთვის ნებართვების გასაცემად განცხადებების შევსება გრძელდება. ოღონდ ეკონომიკის მინისტრის რამდენიმე დღის წინანდელი განცხადების მიხედვით მათი დაკმაყოფილება, ანუ ბიზნესების ამუშავება ჯერ არ მოხდება და ამ აპლიკაციის ავტორებს წინსწრებად შეამოწმებენ იმისათვის, რომ როგორც კი ამის დრო დადგება, ეტაპობრივად კომპანიები ამუშავდნენ. ცოტაც უნდა გავიჭიროთ იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული შატდაუნი მოიხსნას, თუმცა ესეც ნაბიჯ-ნაბიჯ მოხდება და ამ ნაბიჯებზე უფრო მეც პარასკევს გვეტყვიან. იქამდე რა სჭირდება ბიზნეს, უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანების აღმასრულებელ დირექტორთან გავაგრძელებ საუბარს. ლევან მეფხოძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონ ლევან, მადლობა ჩართვისთვის. ის განცხადებები, რომელიც ამ კვირის განმავლობაში მოვისმინეთ, მათ შორის იყო ეკონომიკის მინისტრის განცხადება, როგორც ვახსენე, რომ მიუხედავად იმისა, რომ აპლიკაციების შეავსო ბიზნესმა არ მოხდება ნებართვების გაცემა, ანუ მათი ამუშავება ჯერ მაინც შეზღუდული იქნება. აი ამ პროცესთან დაკავშირებით თუ გაქვთ თქვენი ასოციაციის წევრებიდან გამომდინარე მეტი ინფორმაცია, რა ვადებს უყურებს, რა პრობლემებს ქმნის, რა საჭიროების წინაშე დგანან ბიზნესები? მოგესალმებით და მშვიდობიან დილას გისურვებთ თქვენს და ადამიანებს, ვინც ახლა გვიყურებენ. ძალიან რთული კითხვაა, რა კითხვაში კონკრეტული პასუხი ჯერჯერობით როგორც ჩანს მთავრობის წევრებს არ აქვს, იმიტომ რომ მთავრობის წევრები როგორც ჩვენ დასაუბარში აცხადებენ, რომ ისინი ელოდებიან ეპიდემიურ სიტუაციის გაუმჯობესებას და ელოდებიან ზოგადად მეტ სიცხადეს ამ მიმართულებით. თქვენ თუ გახსოვთ თავის დროზე, როდესაც ეს ეგრეთ წოდებული каранტინი გამოცხადდა, როცა სამომავლო მანქანების მოძრაობა აიგზალა ქალაქში, მაშინ ითქვა, რომ დაახლოებით თვის ბოლომდე, როგორც ჩანს, არ იქნებოდა შესაძლებელი გახსნილიყო ის ეკონომიკის ის მიმართულებები, ან ის კომპანიები, რომლებიც არ არიან განკარგულებასა და დადგენილებაში მოქცეულები, შესაბამისად მოგვიწევს ლოდინი და გავარკვიოთ რა იქნება. თუმცა აქ ყველაზე მთავარი მე მაინც გონია ამ ლოდინში მეტი სიცხადის შემოტანა. ანუ მეტი სიცხადე ნიშნავს იმას, რომ კომპანიებმა უნდა იცოდნენ რაღაცა კონკრეტული დროის რაღაცა ეგრეთ წოდებული დედლაინი, როდის შეიძლება ველოდოთ ამა თუ იმ ასე ვთქვათ, ეკონომიკის დარგების ამუშავებას. რატო ამას? იმიტომ რომ კომპანიები უნდა მოემზადონ თავარისთვის. ჩვენ როცა ვსაუბრობთ პოსტკრიზისულ, აი თქვენთან იწერეთ, რა არის პოსტკრიზისული, მაგრამ ეს პოსტკრიზისული რას ნიშნავს? არის თუ არა პოსტკრიზისული, პოსტეპიდემიური, ანუ იქნება თუ არა ამ ეპიდემიის რაღაცა ძალიან მოკლე ვადებში დასრულება და ამის მერე დავიწყებ უცებ გავიღვიძებ და აღარ იქნება ეს ვირუსი და დავიწყებ მის გარეშე ცხოვრებას, ეს არავინ არ იცის. ალბათ მაღალი ალბათობით ჩვენ იმაზე ლაპარაკი, რომ ჩვენ ახლა ეპიდემია გავივის და მე ეკონომიკა ვამუშავოთ, ამაზე ლაპარაკი ალბათ ძალიან უსაგნო იქნება, გამომდინარე იქიდან, რომ სანამდე არ არის ცნობილი ან ვაქცინა ან კონკრეტული მკურნალობა, რომელიც ხელშესახებია და დადებით შედეგებს იძლევა, მანამდე ჩვენ უნდა ვთქვათ სხვანაირი ფორმულირება და ეს ფორმულირება მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ ეკონომიკა, ბიზნესის მოქმედება და ოპერირება აი ამ კრიზისის პირობებში. რა გავაკეთოთ? აი მაშინ როცა ეს ვირუსი ვრცელდება, ნელ-ნელა ეკონომიკა მუშაობდეს, რაღაცა დარგები ნელ-ნელა ამოქმედდნენ და ამის შედეგად ადამიანებმა შემოსავალი ნახონ, რომელსაც მერე უკვე დახარჯავენ და მეორეხური გაზრდიან მოხმარების ხარეს და გაზრდიან წარმოების მიმართულებასაც. ამიტომ ეს არის ყველაზე მთავარი და რა უნდა გაკეთდეს ამ კუთხით, სწორედ მე მგონია, რომ ამაზე უნდა ვიმსჯელოთ ეხლა ამ ეტაპზე და იმიტომ რომ ჩვენ უკვე კარგად ვხედავთ, რომ უახლოესი ერთი თვე სულ მცირე ვცხოვრობთ საგანგებო მდგომარეობის პირობებში და ეს ერთი თვე შეიძლება გამოგვადგეს იმისათვის, რომ სწორედაც კარგად მოვემზადოთ ამ პერიოდისთვის. თუმცა ამ ერთვიან პერიოდში, როგორც მოვისმინეთ ჩვენ იგივე პრემიერის პრესპიკერისგან და შემდეგ უკვე ვიცე-პრემიერისგან, არ გამოირიცხება გარკვეული შეზღუდვების შერბილება. მათ შორის შეიძლება მოვიაზროთ სწორედ ამ აპლიკანტების, ამ ბიზნესებისათვის ეტაპობრივად ნებართვების გაცემაც და შეიძლება იყოს იმ სწორედ ვალდებულებების ფარგლებში, რომელიც გულისხმობს იქნება ეს, ვთქვათ, ფიზიკური დისტანცირების, პირბადეების სტარების თუ ასე შემდეგ. აი ასეთ რეალობაში ბიზნესის თქვათ მუშაობა, ასეთ რეალობაში ყველა ტიპის თქვათ კერძო სექტორის მუშაობა რამდენად შესაძლებლად მიგაჩნიათ და რამდენად შეიძლება იყოს ეს შეთანხმების თქვათ რაღაცა საგანი მთავრობასა და კერძო სექტორს შორის. ცხადია ის, რომ თუკი ჩვენ წავალთ ინდივიდუალურად კომპანიების მიხედვით, ეს გამოიწვევს გარკვეულწილად გაუგებრობასა და გაძაბულობას, იმიტომ რომ შეძლო აღმოჩნდეს, რომ ერთ კონკურენტს ჰქონდეს შესაძლებლობა იმუშაოს
და მეორე კონკურენტს არ ქონდეს შესაძლებლობა იმუშაოს და ამ კუთხით ეს იქნება თვითონ ბიზნეს გარემოს არა ჯანსაღი ბიზნეს გარემოს შექმნა. ამიტომაც ალბათ ჯობია სექტორალურად წავიდეთ და არა ინდივიდუალურად კომპანიისთვის, მაგრამ იმ დაშვებით, რომ ცალკეული კომპანია ამ კონკრეტულ სექტორში იქნება მზად შეასრულოს ის სტანდარტები. რამდენად არის ყველა სექტორის, თქვათ, ყველა მოთამაშის მხრიდან შესაძლებელი და ხელშესახები ის რეალობა, რომ მათ წესები დაიცვან? ყველა კომპანიისათვის ერთნაირად შესაძლებელი არის ამ წესების დაცვა? იცი რა, თავისთავად, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ, მოდი ჯერ ვთქვათ, მსხვილ ბიზნესზე იმ კომპანიებზე, რომლებიც ჩვენი წევრები არიან. კომპანიები თავად არიან მოწადინებული და მონდომებული, რომ მათი თანამშრომლები იყვნენ უსაფრთხო. სხვანაირად წარმოუდგენელია, იმიტომ რომ თუ კი რომელიმე კომპანიის, რომელიმე თანამდებობის პირი რაღაცაზე თვალს დახუჭავს, ეს გამოიწვევს პირველ რიგში მათი თანამშრომლების დაზიანებას და მეორე საბოლოო ჯამში მათი ბიზნესის სექტორის, ეკონომიკის და ქვეყნის გაჩერებას. მე მგონი ეს პასუხისმგებლობა ამ კომპანიებს აქვს და მე მგონი ეს უკვე დაამტკიცეს აი ამ შემოწმების შედეგად, რომელმაც აჩვენა, რომ ძალიან ბევრი კომპანია, 90% კომპანიებისა შეესაბამება იმ სტანდარტებს, რომელიც აუცილებელია არსებულ ეპიდემიურ ვითარებაში მუშაობისთვის. ბატონო, მაშინ რა აზრი აქვს ამ აპლიკაციების შევსებას და მე ამ აპლიკაციების მიხედვით ცალკეული კომპანიების გადამოწმებას, ანუ იმ სისტემას, რომელიც დღეს აქვს ბიზნესისთვის შეთავაზებული ხელისუფლებას? ხო, ძალიან რთული კითხვა დამკვიდრე, იმიტომ რომ ამ კითხვის ადრესატი სავარაუდოდ მე არა ვარ, მაგრამ მე მაინც გონია, რომ ალბათ უნდა წავიდეთ სექტორული კუთხით და არა ცალკეული კომპანიების გახსნის კუთხით და მეორე კომპანიის გაჩერების კუთხით. ეს ალბათ იქნება ძალიან რთული და შეუძლებელი საბოლოო ჯამში. ალბათ სექტორულად მე გულისხმობ იმას, რომ უნდა დადგეს საბოლოობის დღე, როდესაც გაიხსნება ონლაინ ვაჭრობა, იმიტომ ეს უკვე ალბათ შეუძლებელი და წარმოუდგენელია ამ სექტორის გაჩერება, იმიტომ რომ ბევრი კომპანია, რომელსაც ჩვენ ავუგზავნეთ საცალო გაყიდვები აღმოჩნდნენ პრობლემების წინაშე და მე გეტყვით, მარტივი პრობლემაა. არიან კომპანიები, რომელსაც ჩვენ დაუხურეთ მაღაზიები. ამ კომპანიებს ჰქონდათ შეკვეთები განთავსებული. ამ შეკვეთების განთავსების შედეგად ნაწილი გაუქმდა, იმიტომ რომ არ იყო ეს შეკვეთები გზაში, მაგრამ რომელიც გზაში იყო, მათ მოუწიათ ამ ტვირთის შემოტანა და როდესაც ჩვენ მივმართეთ, როცა კომპანიები მიმართეს თხოვნით, რომ თუნდაც გარკვეული პერიოდი გადაუწიონ დამატებით ღირებულების გადასახადი, აი ის პროცედურები, რომელიც უკავშირდება ის მოსაკრებელები, რაც ის გადასახდელები, რაც უკავშირდება საბაჟო პროცედურებს, სამწუხაროდ მათ მიიღეს უარი. ანუ მათგან დამოუკიდებელი მიზეზის გამო ხდება ტვირთის შემოტანა, მიუხედავად იმისა, რომ მათ შეეძლოთ მათ სურვილი რო ქონდათ მასზე რო ყოფილიყო დამოკიდებული ამ ტვირთისები ამ მომენტში შემოიტანდნენ, მაგრამ სახელმწიფო არ წავიდა დათმობაზე და მათ აღთევინებს დამატებით ღირებულების გადასახადს. ამიტომ ამ შემთხვევაში არ იქნება სწორი ამ ადამიანის მიმართ, თუ კი ამ საცალო გაყიდვებს ოღონდ ონლაინ რეჟიმში უფლებას არ მიცემ. და მეორე ადამიანები, თანამშრომლები, რომლებიც ამ კომპანიებს ყავთ, ეს ადამიანები სხედან სახლებში და თუ კი ჩვენ მარტში გქონდა ერთი რაოდენობა მუშაობის, აპრილის ბოლოს გვექნება გაცილებით დიდი და მაისში ალბათ ეს იქნება 10,000 ადამიანი, რომელიც ვერ მიიღებს შემოსავალს და არ ექნება ხელფასი. ამიტომ ამაზე ძალიან კარგად უნდა ვიფიქროთ და უნდა მოვემზადოთ ძალიან მოკლე დრო გვაქვს და უმზადებაში გულისხმობს არა მარტო იმას, რაც ბიზნესმა უკვე გააკეთა, როდესაც თავისი რისკით, თავისი წვალებით შეიძინა, საინსპექციო საშუალებებით შეიძინა პირბადეები, რომელიც ბაზარზე პრობლემას წარმოადგენს და ეს ყველაფერი მათ სამწუხაროდ დახმარების გარეშე მოუწიათ კეთება. დახმარებაში მე გულისხმობ იმას, რომ უნდა ყოფილიყო ალბათ ერთიანი მუდმივობა მაგალითად პირბადეებზე, იმიტომ რომ როცა კომპანიები დიდიოდნენ გარებაზრებზე პირბადების შესაძენად, იქ გარებაზრებზე პირბადების რაოდენობა მინიმალური იყო მილიონობით, იმიტომ რომ სხვანაირად ბაზარზე გარებაზრზე ვერ იყიდ და ვერ შემოიტან. ერთი კომპანიამ 3 და 10 მილიონი პირბადე შეიძინოს, ამის რესურსი დარწმუნებული ვარ, ბევრს არ აქვს. შესაბამისად, ეს უნდა ყოფილიყო მეტი კოორდინაცია. და აქვე მინდა დავამატო, რომ ეს კომპანიებმა თავის წვალებით, თავის რისკით გააკეთეს, ეხლა უკვე დგება მეორე მომენტი, რომ ჭირდება რაღაცა დამატებით იმისათვის, რომ ამ პირობებში კომპანიებმა იმუშაონ და აქ უნდა მივაქციოთ ყურადღებას, რომ ეს ეგრეთ წოდებული სწრაფი ტესტირება შეიძლება გახდეს
კომპანიების სამუშაოების და ეკონომიკის სამუშაოების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ამიტომ ამასაც უნდა მიაქციოს სახელმწიფო ყურადღება, რომ აქ უკვე მათი ჩარევის გარეშე, აქ ბაზარზე ჩვენ გარე ბაზარზე გავიდეთ და ტესტები ვიყიდოთ, ესე ვეღარ გამოდის, იმიტომ რომ ფიზიკურად ეს ტესტები არ იყიდება. ამიტომაც სახელმწიფომ უკვე უნდა აქამდე უნდა მოეხდინა, რომ გამოერკვია რომელიც სწრაფი ტესტი არის სწორედ ის, რომელიც ყველაზე კარგ შედეგს იძლევა და ის პროცენტულია თუ მაჩვენებლები, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, არის სრულად განსხვავებული ტესტების მიხედვით, შეემოწმებინა და შემოეთავაზებინა კომპანიებისთვის. თუმცა ეს გვიანი არც ახლა არ არის და დარწმუნებული ვარ, რომ არის პარასკევი და სწრაფი ტესტების არ ვიცი, მაგრამ იდეაში არის დღე, როცა ბიზნესი, საქმიანი საზოგადოება იმედი მაქვს, რომ ეს მთელი საქართველოა, ელის იმ ეგრეთ წოდებული მასტიმულირებელი პაკეტის, ანტიკრიზისული პაკეტის წარდგენას საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხრიდან. სამი მოკლე კითხვა მაქვს. ამასთან დაკავშირებით თქვენგან შეძლებს დაგვარად მოკლედ რომ იმპასუხოთ. თქვენი თხსნით პრინციპში დღევანდელ და ხვალინდელ საუბრებს რა მოლოდინები გაქვთ იმ გეგმაზე, რომელიც დიდი ალბათობით შესაძლოა წარდგენილი იქნას ხვალ საქართველოს მთავრობის მიერ და რა ძირითად კითხვებს უნდა უპასუხოს მან. მოლოდინის რაც შეეხება, მოლოდინი მე ადრე თქვენთან ერთ ჩათვაში თქვი, რომ ჩემი მოლოდინი დამოკიდებული იქნება იმაზე, თუკი ჩვენ გვეწოდინება წყაროები, საიდან შევავსებთ კონკრეტულ იმ დანაკლის, რომელიც ახლა ეკონომიკაში გვაქვს და აქედან გამომდინარე ბიუჯეტის გვექნება, იმიტომ რომ ცალსახაა ეხლა გვაქვს ესეთი ჩაკეტილი წრე, როდესაც კომპანიები, რომლებიც არიან ბიუჯეტის შემოსავლები, იქით ითხოვენ დახმარებას, იმიტომ რომ ფულის გენერირება ვეღარ ხდება და ბიუჯეტში ვერ შეახვევს, ხო? და ჩაკეტილი წრე იმიტომ არის, რომ თუ ბიუჯეტში ფული არ იქნება, ამ კომპანიებს ვერ დავეხმარებთ, ცალსახაა. აქედან გამომდინარე, თუ კი წყარო გაჩნდა და ითქვა ეს სავალუტო ფონდისა და საერთაშორისო დონორი ორგანიზაციები 3 მილიარდამდე ავიდა ჯამური დახმარება. ეს არ არის 1 და 2 თვის დახმარება, ეს არის უახლოესი თვეების დახმარება. ეს უკვე ნიშნავს, რომ გარკვეული წყარო გვაქვს. და თუ წყარო გვაქვს, ნიშნავს იმას, რომ ამ ხრივ უკვე ვარ ოპტიმისტური, იმიტომ რომ თუკი ჩვენ საუბრობთ გარკვეულ ფისკალურ ინსტრუმენტებზე, როგორც არის საგაცხადო მორატორიუმები ან გადავადებები, არა მარტო ერთი ინდუსტრიისთვის, როგორც დღეს აქამდე გაკეთდა, არამედ მთლიანად ეკონომიკისთვის, ეს ალბათ ლევან, აი, ბევრმა თუ მაგრამ მაგრამ თუ კი ალბათ ეს ძალიან მოგვიმრავლდა განსაკუთრებით ბოლო პერიოდში მიმართებები და აი ამ ტიპის განსაზღვრებები. ამ ფონზე მაშინ როცა ვიცით დაახლოებით სავარაუდო თანხა მოსასვლელის და ყველაფერი კომუნიცირების ხარისხს საქართველოს მთავრობისა იმ თემაზე, რასაც ქვია ეკონომიკის გახსნა და მასტიმულირებელი პაკეტი და ზოგადად მათ კომუნიცირების ხარისხს როგორ აფასებთ პირადად თქვენ? იცი რა არის, გუშინ ჩვენ გქონდა საუბარი რამოდენიმე მინისტრთან, ეს იყო ინვესტორთა საბჭოს ფორმატი და მადლობა EBRD-ს, რომ მოგვეცა საშუალება ეს ფართო დისკუსია, რამოდენიმე მინისტრი იყო წარმოადგენელი და ვიყავით ბიზნეს ასოციაციების წევრები, რომლებიც ვართ ინვესტორთა საბჭოს ფორმატში. აი ამ ფორმატში გამოიკვეთა სწორედაც, რომ კომუნიკაციის გარკვეული პრობლემები არსებობს და მეორე მხრიდანაც იქნა აღიარებული. ჩვენი ასოციაციის მხრიდან სწორედ იყო საუბარი და ხაზგასმული, რომ კომპანიებს უნდა ჰქონდეს ძალიან სწორი გზავნილი, რა ვითარებაში მოხდება და რა ეტაპების მიხედვით იქნება დაყოფილი, ისევე როგორც ძალიან ბევრ ევროპულ და ამერიკაშია გაკეთებული ეს გეგმები და ეს გეგმები დევს და ამ გეგმები ხელმისაწვდომია ყველასთვის, ასევე უნდა იყოს ეს გეგმები გაკეთებული ჩვენთან, ასევე უნდა იყოს განსაზღვრული გარკვეული დედლაინები, რაზეც მე უკვე ვთქვი და იქ ბუნებრივია იქნა აღიარებული მეორე მეტი კომუნიკაცია დაგვეთანხმდა რომ საჭირო და შეგვიძლია რომ ეს პროცედურა და აქტიურობა გაგრძელდება და მათ შორის გითხრეს რომ ხვალინდელი შეხვედრა იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღე, როდესაც იქნება ეს გზავნილი რა გაკეთდება მათ შორის ფისკალური კუთხით და მონეტარული კუთხით. რაც შეეხება ფისკალური კუთხით, ის რომ აქამდე ჩვენ ბევრი ინფორმაცია არ გქონდა, მე ერთადერთი ახსნა მაქვს, იმიტომ რომ თუ შენ აანონსებ გარკვეულ გადავადებებს ან შეღავათებს გადასახადების კუთხით, ამის
დროში გაწელა თქმა არ შეიძლება, ამაზე ბევრი დისკუსია არ არის საჭირო, იმიტომ რომ ამას შეიძლება ფილმად ჩამოაქციოს ეკონომიკა და არავინ არაფერი არ იხატოს. მე თქვენი კიდევ ერთი გამოცდილება და თუ კი ეს იქნება ხვალ და პარასკევს, იქნება ძალიან კარგი მივესალმები. მე თქვენი კიდევ ერთი გამოცდილება მჭირდება, ჩემ ბოლო კითხვისას. თქვენ გაქვთ გამოცდილება, ოღონდ ტიპიურად სხვა კონსტიტუციის პირობებში ბრძანდებოდით საქართველოს პარლამენტის წევრი. საგანგებო ვითარებაში, რომელშიც დღეს ჩვენი ქვეყანა იმყოფება ბოლო რამდენიმე კვირაა. რამდენად ადეკვატურია, აქტიურია და სწორუპოვარია უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს ჩართულობა და ხარისხი საპარლამენტო რესპუბლიკის მოწყობის პირობებში, რომელიც გასაგებია, რომ სულ რამდენიმე თვეა შევიდა ძალაში, მაგრამ არის თუ არა ეს ის ხარისხი ჩართულობის ამ შემთხვევაში უკვე საქართველოს პარლამენტის მხრიდან, რომელიც სასურველი იქნებოდა მიმდინარე ვითარებაში. გიორგი, ნუ შეეცდები ხა პოლიტიკურ ველში გადამიყვანო და პოლიტიკურ არ არის პოლიტიკური ველი, ცალსახად საქმიანი ველია, ბატონო. მოდი ვთქვათ, რომ მე როცა პარლამენტის წევრი ვიყავი, მაშინ სხვა ზუსტად ეგ აღნიშნე, რომ სხვა გარემოებები იყო და ეხლა სხვა გარემოებია. პარლამენტი არის კოლექტიური გადაწყვეტილების მიღების ორგანო და ეს ეპიდემია თავისი არსით მდგომარეობს იმაში, რომ ამ დროს კოლექტიური გადაწყვეტილების მიღების პროცედურა შეიძლება ცოტა გართულდეს, გამომდინარე იქიდან, რომ ეს საჯარო შეკრების პრობლემები დადგეს ამ კონკრეტული ორგანოებისთვის. ამიტომ ძალიან კრიტიკულადაც ასე ვთქვათ, შევაფასებთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით მის მიღმა, რასაც ჩვენ ვხედავთ და აქამდე ვიყავით და ვხედავდით პარლამენტის საჯარო შეკრებებს, მის მიღმა რა ტიპის კომუნიკაციაა და როგორ არის. ამიტომ მე არ მაქვს ეს ინფორმაცია და ვერ გამოვდგები ამ შემთხვევაში შეფასებლად. კითხვა პოლიტიკური არ იყო, ლევან, ამ შემთხვევაში სუფთა მაინტერესებს გამომდინარე მოწყობიდან სრულად და ბოლომდე გადაბარება, ასე ვთქვათ, მთავრობაზე გასაგებია საგანგებო ვითარებაში, მაგრამ მხოლოდ ვიკითხეთ ჩართულობის ხარისხი საპარლამენტო რესპუბლიკის ქვეყანაში. მოდელი არის საპარლამენტო მოდელი, თუმცა პარლამენტი ირჩევს და ნიშნავს პრემიერ-მინისტრს და უმტკიცებს ბიუჯეტს და საგანგებო მდგომარეობის დააკონტროლებს. პრემიერ-მოსილებას და ამ შემთხვევაში ალბათ ამ მოდელში საგანგებო მდგომარეობის მოდელში ალბათ ეს ფორმა რა ფორმაშიც დღეს ვართ პროფესორის გარკვეული დათქმით არსებობს კი. ინსტიტუციონალური მოწყობა კი არა და ეს ინსტიტუციონალური ფორმა კომუნიკაციის რაც ალბათ მთავრობაში არსებობს, ალბათ მე მგონი ჯობია, იმიტომ რომ უფრო ეფექტიანი და ეფექტური ხდება. გასაგებია. მივიღე პასუხი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საქართველოს ბიზნეს ასოციაციის შეფასებები, მათ შორის პირადად ლევან მებხვაძის, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდება საქართველოს მთავრობის მიმართება და გადაწყვეტილება იმ გეგმასთან მიმართებაში, რასაც ეკონომიკის სტიმულაცია ქვია და ანტიკრიზისული. დიდი იმედი მაქვს, მეც უერთდები იმ განწყობას, რომ ჩვენ ეს დეტალებში გვეცოდინება ხვალ, რაც უკვე პირდაპირ მიმართება იქნება, რომ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი კიდევ ერთხელ და მორიგად იქნება საქმიანი დილის და BMG-ის სხვა ეთერების სტუმარი. მადლობა მას ჩართვისთვის და ყველა კითხვაზე პასუხი გაცემისთვის. მადლობა ლევან მებხვაძეს, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გვერდებოდა საქმიანი დილის ეთერში.